ეს ბიო არის ხელოვნურად შექმნილი, როგორც გიორგიმ გითხრა, ნარკოტიკი, რომელიც სპეციალურად შექმნეს იმისთვის, რომ ანალიზში სისხლში არ ამოვარდეს. და მე ისიც გავიგე, პიროსაც გეტყვი განურო, ეხლა მე კი არა ძალიან ბევრი მაიცის, რომ დღესდღეობით არსებობს რაღაც ტესტები ჩამოტანილები საქართველოში, რომ მაგრამ მე მაკუთხით არ მინდა რომ ეხლა იმიტომ რომ ჩვენ არ ყავს სპეციალისტი რეალურად ვინმე უფრო ეს დეტალურად წავიკითხე უბრალოდ რაც გავიგე, ხო, ინფორმაცია მინდა მივაწოდო, იმიტომ რომ ისიც გავიგე და სტატიაც ნახე, ანუ რაღაც არომატიზატორები არის, სურნელოვანი ჩაი, ესე ქვია და რაღაცეები და Amazon-დან და სხვადასხვა საიტების მეშვეობით, ჩემი მეგობრები, ჩემი მეგობრების მეგობრები, ჩემი უფროსი მეგობრები, კოტეს მეგობრები და ასე შემდეგ, ჩვენთვის ძალიან ახლობელი ადამიანები შედიან ესე ჩვეულებრივად ინტერნეტში და ცოტა ხნის წინ ჩვენ საერთო მეგობრის შვილს დაემართა იმდენად უგახსავს, ხო? ეს ამბავი იმიტომ გასმაურდა ალბათ რომ ნუ ალბათონი გულიკოს საწოლებული, მაგრამ რეალურად ეს ხდება, ხო, ძალიან ბევრი შემთხვევა ვიცოდით. აქამდეც ძალიან ბევრი შემთხვევა ვიცით. ძალიან შეშრები ვარ, თქვათ, რომ გვიშველეთ იქ ბავშვები რაღაცა ხროტინი და აი ბეწვზე გადაგვირჩენია, ხო? აქ კიდე არის მომენტი რომ მისწრება არ მისწრებაზე, ხო? ქოთანის ბიოზით რაღაცაა, მე როგორც მივხვდი რომ ექიმები რომ მოდიან ეს არაერთი მაშინ ამოვიკითხე, თვითონ სასწრაფო დახმარებას რო იძახებენ, არა, სანამ დაადგენენ რა არის საერთოდ მიზეზი, რომ მოდი სასწრაფო დახმარება და რომ არ ყვენ რომ ბიოა, მიდიან, ანუ ამბობენ რომ მათ არიციან, ანუ რიტიუმ უკუნალონ. და მე სხვათა შორის წავიკითხე კიდე ერთ-ერთი ნარკოლოგის ინტერვიუ, რომელიც წერდა რომ ერთ ძირითადად რატომაც არის ესეთი შედეგები, რომ სიკვდილი უფრო მაღალი არის ბიოს შემთხვევაში. არიციან ამ ბავშვებმა და ძირითადად უფრო მაღალი ვიდრე დავუშვათ სხვა ნარკოტიკების შემთხვევაში შენ ამბობ? არა, მე უბრალოდ დავიკითხე რომ არიციან რა არის და დიდი დოზით იღებენ, იმიტომ რომ გონიათ რომ ეს არ არის ესეთი ნარკოტიკი და ანუ არიციან ზუსტად რას იღებენ, ამის თქვა მინდა და იღებენ იმიტომ რომ და ჯერ მე ანტიდოტი არ არსებობს. ეხლა წარმოიდგინეთ ყველა თქვა ნარკოტიკს აქვს ანტიდოტი რა, თქვა ნარკანია თუ რაღაცა ძლიერ ნარკოტიკზე უნდა გადაწყვეტინო, აი ბოდიში რადგან მაინტერესებს, გასაგები ამ ნარკოტიკს არ აქვს ანტიდოტი. ანუ ეხლა ეს რას ნიშნავს, რომ არიცი რა ქიმიური შეფერილობა. ის რომელსაც აქვს ანტიდოტი, ის კაი ნარკოტიკია. არა, რა თქმა უნდა, მაგაზე არ ლაპარაკი, აქ არის სტატისტიკაზე რა. მე გეტყვით რა, 0 სტატისტიკა აქვს მარიხუანას. 0 სტატისტიკა აქვს სიკვდილიანობის. არ არსებობს სოფლიოში ადამიანი მარიხუანას. თუმცა, რა ვიცი, ხა მე მსმენი დაგუყურებია ჩარჩენილები და არა, ჩარჩენილი ჯარგონალთან ვარ. ეს კიდე სხვა პრობლემაა რა, ხა მაგასაც შევეხოთ თუ გინდა რა. არა, ეხლა მინდა რას შევეხოთ, იცი გიორგი, ძალიან რა მაინტერესებს იცი და სპეციალურად შენ ამოგირჩიეთ ამ კონკრეტულად ამ თემაზე სასაუბროთ. აი მე რა მაინტერესებს, აი რა უნდა მოხდეს ხა რეალურად ჩვენ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ აქ, ხო? ჩვენ ბევრ რამეს ვერ შევწვით, მაგრამ ჩვენი ვთქვათ, ანუ ვეცადოთ რომ ფორმა ხა ყოველთვის ანგზალული ხილი არის. საინტერესო, ხო? ეს არის როგორც ფაქტი რა, ადამიანს და ევას უთხრეს რომ ვაშლი ჯავან და ზუსტად ეს ვაშლი ჯავან ზემდე რომ აგზალული ხილი ინტერესი იწვევს. როცა შენ ნარკოტიკს ებძვი როგორც კრიმინალს, ხო? ის ხდება კრიმინალური სამყარო. ანუ მაფია, ესე იგი მივდივართ იქამდე, რომ რეალურად გამიჯნული არ არის თვითონ ნარკომანის სტატუსი. მოდიში და ანუ მომხმარებლის ნარკომანი არის სტატუსი. ნარკომანი არის ესეთი ავანტობი, როგორც იქნება. ანუ არის ის კრიმინალი თუ ავანტობი? არ არის კრიმინალი. კრიმინალი არ არის იქამდე, სანამ არ ყიძის ნარკოტიკს და არ ავცელებს ნარკოტიკს და არ დადის და თქვა ბავშვებს არ აძალებს რომ მოწიოს, ან გაუკეთოს და ანუ ეხლა მეორე გამართლება, მეორე ხა მე მომისმენიან რა ბევრმა თუ არ იცის, ეხლა მე უშუალოდ გქონია ამ პრობლემასთან შეხება და გატყობ რომ ცოტა ძალიან ნერვიულობ, ხო? ნერვიულობ, იმიტომ რომ მართალი რო გითხრა, რაღაცნაირად ესეთი თემაა, მივხვდით იმის რომ მე ვთვლი რომ სწორედ რომ უნდა ველაპარაკოთ და ამ შემთხვევაში საზოგადოება არის გადებული თემით არ არსებობს პრობლემა. აი, ამას გაკეთებულობა. თითქოს ეს პრობლემა არ არსებობს რა.